ხამ შვიდობა. ჩემო მაყურებლებო. დღეს მინდა იმ ადამიანებს უთხრა, ვისაც ხშირად არის ხოლმე რომ ვისაც გინდათ ჩემი კოორდინატები, ან ვისაც გინდათ მოსესთან დაკავშირება, პირველ რიგში მე დამალული არ მაქვს კოორდინატები, თუმცა სად ვცხოვრობ ამას არ ვასახელებ, იმიტომ რომ სულ საქმეში ვარ. თუ თავისუფალი დრო მაქვს, მირჩევნია თავისუფალი დრო ჩემს, აი ესე ვთქვათ, რაღაც ჩემს საქმიანობას დაუთმო, ან რაღაცებს დაუკვირდე, სადღაცას არის შეცდომა, იმ შეცდომას დაუკვირდე. ასევე ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა და წიგნებში ვიყო თავი ჩაფლული, იმიტომ რომ ბავშვობიდანვე მე ძალიან მიყვარს წიგნები. ასევე თავისუფალი დრო, როდესაც მაქვს რაღაცებს წერ, ერთგვარი ლექსი იქნება, ერთგვარი ნოველა თუ მოთხრობა თუ იგავი, იმიტომ რომ ზოგი სიმართლე, რომელიც ჩემს ბავშვობაში მაქვს ნანახი, ბევრი რაღაცეები მაქვს დაწერილი, რაღაცეები, ზოგი გაგონილი, ის გაგონილი, რომელიც უკვე იმ რაღაცა ძველ ყოფაცხოვრებაზე იყო, იმისი გადმოტანა, აი ესე ვთქვათ, გაცოცხლება. ასევე თავისუფალი დრო თუ მაქვს, რა თქმა უნდა, არიან სხვა ახლობლები, შინაურები, ვისაც მოიკითხავ, დაურეკავ ან დაგირეკავს, ასე რომ ძალიან შეზღუდული დრო მაქვს. და ყველამ რომ მე დამირეკოთ, ალბათ ჩემ საქმეს მე ვეღარ გავაკეთებ. ასევე ვიდეოს გადაღება, ვიდეოს დადება, თითქმის ყველა კომენტარზე პასუხის გაცემა, ყველა კომენტარს ვკითხულობ, ხო უნდა ადამიანს პასუხი გასცე. მე არის ადამიანს რო რაღაცა უჭირს, დაურეკო, დაეხმარო, მოიკითხო. მე რომ ჩემი საქმე გავასაჯაროვო, სადაც ვცხოვრობ, მაშინ ძალიან ბევრი ადამიანი მოხვალთ და გავცდები. მიხვდით? მე რომ აი მაგალითად გვერდზე აი ორი სამი კაცი მოხვიდეთ და აი მოსე მოვალ მოგეხმარები, რასაც მთელი დღე სამი კაცი გააკეთებს ჩემთან ერთად, იმაზე მეც გავაკეთებ მარტო მე. იმიტომ რომ ისინი მომაცდენენ, ისინი ახლა ილაპარაკებენ ისა ეს ახლა თოთოხის გასათოხნად და დასაბარად და სამუშაოდ ადამიანს ხუარ წაიყვან, სირცხვილია. მიხვდით? მერე ის ყანა არის თუ ის ბოსტანია თუ ის საქონელს რაღაცა უნდა მიხედვა უნდა, ან ნემსი ჭირდება, ან ის ჭირდება, ან ეს ჭირდება. იმათ ხომ არ ეტყვირო, იცი რა, ახლა ეს მაქვს გასაკეთებელი, ის მაქვს. თან მე აი ესე ვცხოვრობ, მარტო ვცხოვრობ. აი ჩემთვის აი ესეთი მარტო შრომა, აი ისია რომ აი თუ თქვენ ვინმეს დაგჭირდება, დახმარება, უყურადღებოთ, არავინ არ მყავს, მითხარით რა თემაზე გინდათ და
ჩემი თხოვნა არის, როცა დამირეკავთ, ნუ მეტყვით ხოლმე, რომ იცი რა, აი მოსე მაგარი კაცი ხარ, კაი კაცი ხარ, რასაც აკეთებ. ანუ არ მიყვარს, მიხვდით საკუთარი თავის ქება არ მიყვარს. აი მაგალითად მოვიყვანა ესეთ მაგალითს. ამას წინათ კახეთში გავაგზავნე. ამას წინათ ცოტა ღრუბლიანი, ცოტა ისეთი დაბალი ტემპერატურა რო იყო, საჩუქრად გავაგზავნე რიზენი კახეთში და ამისთვის სპეციალურად ჩავედი. საჩუქრად და ჩავედი ისანში, ჯერ სამგორში, მერე ისანში, ცოტა ჭირს გაჩერება მანქანის ქალაქში რომ მოძრაობდა. რომ მივედი მეუთხარი პატივცემულო მეთქი. ბაჭიის გაგზავნა მინდა თქვა, ხა ბაჭი არის იკურდღელი, თუმცა დიდი არის, იმ სიმსივ დიდია ხო ტანათაც. ახლა რიზენი მოგეხსენებათ, ო სამი პატარა სამ კალიფორნიურს გამოიჭრის თვენახევრის ორითვის. მეთქი იუთუბერი ვარ, ამიგე მერე იქ ვიღაცამაც ჩამოიარა, რომ აი ანუ ხელი ამიწია იქ, სხვა ეტყობა მძღოლი ვიღაცა რა, სხვა ადამიანმა და მომიკითხა გზაზევე, იმიტომ რომ მანქანას ვერ გააჩერე. ან შეიძლება ისიც სადმე სხვა ტაქსზე მუშაობდა, არ ვიცი, შეიძლება ისე გამვლელი იყო, ეგეც არ ვიცი. მომიკითხა და ანუ ეს კაცი დარწმუნდა, რომ მე არ ვიტყუებოდი. მიხვდით? მეუთხარი, ანუ იუთუბერი ვარ, თუ გინდა მეთქი გეტყვი ჩემარხს, თუ იცი მეთქი რა არის იუთუბი. და ერთი ახალგაზრდა პატარა ბიჭს მინდა საჩუქრად გაუგზავნო მეთქი კახეთში. ჯერ იწუწუნა, აი ის ბიჭო მეუთხარი, ტყვილ არ გატყვილ არ გატან. თუ მოკვდება მეუთხარი, ჩვენი ჭირი წაუღი ახლა, რა უღო მეუთხარი, რა ხნა ახლა, თუ მოკვდება არა უშავს ახლა, რა პრობლემა, არა, ანუ მთავარია ძალით არ მოკლა შენ და დანარჩენი თუ მოკვდება, არავინ მოგთხოვს პასუხს. მერე შევატყვე, რომ აი როგორ არის, ციცი იმ ბავშვმა მითხრა, რომ მოსე გამომიგზავნე მე, ანუ საჩუქრად მქონდა, რომ აი გაგჩუქნი, მაგრამ რო შევატყვე, ეს წამღები არ იყო ამის. მიხვდით? ამოვიღე 20 ლარიანი და მეუთხარი, აგერ პატივცემული 20 ლარი და წაიღეთ, თუ წაიღეთ მეთქი, იმიტომ რომ მეჩქარება ახლა, აქ ახ ნახევარი საათი აქ ვარ, ვიდგები, თუ მიგაქვს, თუ არა შემობრუნები და წავიყვანუღა. სხვა საქმეები მაქვს და წავიწადა, თუ გაძლებს ისე უკან გზაში, წავიყვანუღა. მერე ამან მითხრა ამ კაცმა, რომ აი რო დაუტოვე და დავემშვიდობე ნომერი გამოვარტვი, აი კაი კაცი ხარ, რომ ამ საქმეს აკეთებ. ამიგე და სიმართლე გითხრათ, ნუ ყურში არ მომხვდა კარგად. მიხვდით? რომ მე თუ კაი კაცი ვარ, გასაგებია, მე კაი კაცი ვარ თუ ცუდი კაცი ვარ, რა მნიშვნელობა აქვს? ეს ჩემი პიროვნების პიროვნულობა. შენ რას აკეთებ? თუ გეუბნები, რომ ბავშვს ვაძლევ საჩუქრად, გამიგე? თუ ვიტყვი, რომ ყიდი, მაშინ რიზენი 150 ლარი ღირს ის ბაჭია. მაშინ იმ 150 ლარიდან 20-30 ლარს მოგცემ, ხო? მაგრამ თუ ამეუბნები, რომ კაი კაცი ხარ, მე კაი კაცი ვარ, მაგრამ შენ რას აკეთებ? ნახევარი საათი მაღრიჯინე, ნახევარი საათი მახვეწნინა. რო არ იქა წავიღებ, არ წავიღებ, გაიგე? აი ხო იციან ხოლმე ტაქსის მძღოლები რო არია, რომ ცოტა შორ მანძილზე რო მიყავხარ, ხო? ან ცუდ გზაზე მიყავხარ, დაიჯღანებიან სანამ არ დაგამატებიან ფულს, რომ უნდა დაამატო ფული. რო აი დაიჯღანებიან, აი პაგრიშკა, აი ისე დაიწყებენ ტირილს, ლამის არის ჩამოვიდე და აი უბრალოდ არ ვიცი რა. ნუ ესე იყო, აი ერთი საათი მახვეწნინა. გამიგე? აი ეს ხალხი უნდა მომივიდეს და როდის მოვა ი ხალხი და რო არ მომივიდეს და ბიჭო რო არ მომივიდეს, მეუთხარი და სასადმე დასვიგე და თივა მქონდა ჩაღვრე და პატარა ჭიქი წყალ ჩაუდგა, თუ არა და გადააგდე მაშინ მეუთხარი, ან მოაჭერე თავი და შეჯამე რა, მაგრამ რა გიყო მეუთხარი? გამიგე? და ხა ჯერ ერთი აი ხანი მახვეწინინა და
მერერო ანუ მერერო აი თავისი გაისწორა და თითქოს თავისთავის რაღაცა ბიჭი მაშინ მაშინ რაღაც იმაშვები რა ო აი აი ეგეთი ადამიანი რა ამიტომ დრო ძალიან ცოტა მაქვს მე და ხა თქვენ რომ დამირეკოთ ან მე სად ვცხოვრობ არ აქვს მნიშვნელობა მე ვცხოვრობ საქართველოს ყველა კუთხეში ყველა სოფელში ყველგან აი ყველგან სადაც YouTube ჩართავ ხის წვერზე ახვალ თუ მთის წვერზე თუ გორაზე თუ ბორცვზე თუ ყანაში სადაც YouTube ჩართავ იქ ჩათვალე რომ აი შენ გვერდზე მდგავარ მეც ჩათვალე მიხვდით იმიტომ რომ YouTube-ზე აგერ თუ რამე გიჭირს დამი აი კომენტარი დამიწერე რომ აი მოს მიჭირს მოს ვიღაცამ დამჩაგრა მოს ვიღაცამ რაღაცა ზედმეტად მაკადრა გამიგე მითხარით და შენი დახმარება მინდა მე რა გაჩვენებთ მოსეს კაცობას და მოსეს ვაჟკაცობას მე რა გაჩვენეთ იმიტომ რომ მე სიტყვით იდევ ამო დიდი განათლება მიარ მაქვს მიხვდით სამაგიეროდ რაც ღმერთმა ჩემში ჩადო ის არის რომ უკან არ დავიხევ და არავის არ ვათქმევინებ რაღაცას აი არ მიყვაი უკან არ დავიხევ შიში არ მაქვს არ მეშინია აი რო არის ღამე დღე საფა თუ ვინ მიწას გავთხრი ჩავწვები მიწაში გვერდზე აი თუ ვინ გვერდზე მიცველებული იყოს ანუ მაგრამ არანაირი შიში არ მაქვს იმიტომ რომ ბავშვობაში ეს ყველაფერი მაგრად გამომიმუშავდა აი ბავშვობა აი ну а то гина ломების ორმოში ჩამაგდოს то гина გლების ხროვაში არა იმიტომ რომ ერთს ვარ მინდობილი ჩემი დღე და მოსწრება ბავშვი ვიყავი აი ის ვარი ხოლმე ძველები ჩემ დროს აბა ძველი ისინი იყო ხოლმე ძველი ხალხი იყოდნენ ხოლმე თავზე ჯერ ფსელი არ გადაშრობიაო ბოდიში ამ სიტყვაზე აი ბავშვი ვიყავი ჯერ მამადი წვირვა უხოცავი რა პატარა ხოხდები იქიდანვე ღმერთის სიმეძე ვიყავი იმიტომ რომ ჩემი მომხედავი და პატრონი არავინ არ იყო და ისე გამომიმუშავდა ეს ყველაფერი იმ დალოცვილი ბუნების და ღმერთის და ხატის დახმარებით და არ შიში და არ ავიში და არა თუ და იქიდანვე არის რომ მარტო მუშაი პატარაობიდანვე მარტო მუშაო მარტო ყანა თუ იყო გასათოხნი ბაბუასთან რო ჩავიდოდი ხოლმე ბაბუასთან რომ რაღაცა გამეკეთებინა მე მუშავა ყანაში თუ არ ნახირი თუ იყო მე მივდიოდი ან ნახირში მიხარო და წასვლა ანუ იქ პასტა ფურცელი რაღაცა ძველი ფურცლები მქონდა რაღაცას დავწერდი რაღაცა დავათვალიერებდი ახალ რამე შევხედავდი სკოლა იყო ჩემთვის თუ არა და ყანაში რამდენჯერ მარტო წავსულვართ ან ბაბუა წამიყვანია ის ასაკში იყო ხოლმე ცალხელა მე ვთქარი შენ დადეგი ბაბუ გაჩერდი მე დააწავიდოდი ზემო წყალი გამომეშვა ჩამომეყვანა ან რაღაც ისიც მაგარი მე მშრომელი კაცი იყო მაგარი ამიტომ გამომიმუშავდა ასე ისიც ბაბუა ჩემს მარტო მუშაობდა და მე ეს მიყვები მარტო შრომას გაჯობია თუმცა მარტო არ ხარ ადამიანი მე მარტო არ ვარ რატო გონია ვინმე რომ მარტო ვარ არა მარტო არ ვარ ბუნებასთან ერთად ვარ ღმერთთან ერთად ვარ სამყაროსთან ერთად ვარ მისი ნაწილი ვარ მე არ ვარ მარტო მისი ნაწილი ვარ აგერ მიწა ცოცხალია ცენარე ცხოველი ზემოდან ზეცა დამყურებს ამხელა პლანეტები თვალებში შემომცქერიან ღადაღამდება იმხელა მთვარე აბრიალებს თვალებს დღე იმხელა მზი აბრიალებს თვალებს ესენი ვინ შექმნა ისიც და ეს ყველაფერიც ხო ჩვენ გვიყურებს მე მიყურებს
ათო მგონია რომ მარტო უნდა ვიყო. მარტო არ ვარ. უბრალოდ შეიძლება ადამიანი ოჯახის წევრებთან ერთად ცხოვრობდე, გარშემო ბევრი მეგობარი ყავდეს, მაგრამ მარტო იყო სულიერად. შეიძლება არავინ არ ყავდეს გვერდზე. და არ იყო მარტო. მე არ ვფიქრობ, რომ არავინ არ მყავს გვერდზე, არა, უბრალოდ მე არ მინდა. მე ვთვით, თორე გვერდზე როგორ არა ამ YouTube-ით, რამდენი ადამიანი, რამდენი მეგობარი შევიძინე ამ YouTube-ით. რამდენს მე მეგობრები და კიდევ რამდენი კარი ჩემი გულის კარი ღია არის თავარი თქვენიდან დავინახო ისეთივე სიყვარული და არა ანგარება სიყვარული დავინახო პატივისცემა დავინახო ანგარებას ვერ ვიტან და რა რაზია ლაპარაკი ყავს გავიძრობ და მოგცე მიხვდით რაც მაგ ჩემსას გაგიყოფ შუაზე და მოგცე თუ ცოტა რაღაცას დავინახავ არა ეგრევე გავდგები გვერდზე ამიტომ თქო კიდევ ამბობ თუ რამე გინდათ დამიწერეთ გაგცემთ პასუხს ვიდეოები ყველაფერზე მაგ გადაღებული და დანარჩენი კომენტარში ვერ გაგცემ მე დაგე ბევრისთვის მომიწერია ნომერი ისე რომ საჯაროდ აი ესე გამოვაცხადო რამდენი მოცლილი არის ახლა მე მცალია ზოგჯერ ზეზეულა მე წინა ზოგჯერ მავიწყდება საჭმელი ჭამე თუ არა კარგი წავედი ახლა მიხედო კიდე რაღაცებს აგემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე